იუსტიციის სასწავლო ცენტრში არასრულწლოვანთა დანაშაულის საკითხებზე ტრენინგი გაიმართა. სწავლებას ლიტველი ექსპერტები, ზოგადი პოლიტიკის კვლევისა და ანალიზის ინსტიტუტის ტრენერები უძღვებოდნენ. ტრენინგის მიზანი იუსტიციის სამინისტროს ახალგაზრდული პროექტების მენეჯერებისათვის არასრულწლოვანთა დანაშაულის საკითხებზე უცხოური გამოცდილების გაზიარება იყო. ტრენინგის დროს ყურადღება მახვილდება ისეთ საკითხებზე, როგორიცაა თუ რა არის არასრულწლოვანთა ძირითადი მოტივაცია, როგორ უნდა მოხდეს მათთან ურთიერთობა, რომ გაცილებით უფრო ეფექტური იყოს მათთვის განკუთვნილი ღონისძიებები. შესაბამისად, ჩვენ მიგვაჩნია, რომ აღნიშნული ტრენინგის გავლის შედეგად ჩვენი თანამშრომლები შეძლებენ გაცილებით უფრო მრავალფეროვანი და საინტერესო ღონისძიებები შესთავაზონ არასრულწლოვანებს. ჩვენ იუსტიციის სამინისტროს კადრებს ვამზადებთ. ეს ის თანამშრომლები არიან, რომლებიც საზოგადოების უმნიშვნელოვანეს ნაწილთან, ახალგაზრდებთან მუშაობენ. სემინარის მთავარი ასპექტებია იუსტიციის სამინისტროს თანამშრომლებმა მოახერხონ ახალგაზრდობის სხვადასხვა პროგრამებით დაინტერესება, გაეგონ რა აინტერესებთ მათ და ჩართონ სხვადასხვა სოციალურ აქტივობებში.